κατέβει. Μητά. Θέλει σε ένα και του λιντάλε τη Σάχελιτ. Παύρο τη Σάχελιτ. Τουλία τσακάρκολο Σάχελιτ. Μέλα γκάνσα του τραβουλί. Μάτλο παγκοκάξενο. Φέχα τη Σάσεουλί. Ρόμπελ Μάτ. Τάλιαν Γουασάχελα. Με πειράταν. Μόβισμινέ. Νάτος γενεραλούρι διούνισγαν. Ορδέκεμπες, όσα Μπρούσελ σου είχαουιτ. Μάτλο μισήκουεμι, χρόνι μισάμασιτ. Η προφεσιονάλισμις γάμο, να του κλέν γάμο η τσινέτ, να σ' ακουχεμίτ, μάζαρι σάριψι, σ' ακονσουλοζέ, καουτασμίς, βογέρι εμείς δρός. Ეს დანაკარგის გარეშე უნებლად დაგვიბრუნდა მეორე ქვეითი ბრიგადის გაძლიერებული ასეული. Მე მქონდა ორჯერ შესაძლებლობა ჩავსულიყავი მათთან ავღანეთში და მომესმინა ის დიდი შეფასება მათი საქმიანობის შესახებ, რაც გერმანელი ოფიცრებისგან მოვისმინე და მე ყოველთვის სიამაყეს გრძნობა მეუფლებოდა, რომ ვიყავი ქართველი. Მე მინდა ასევე განსაკუთრებით აღვნიშნო ის ფაქტი, რომ მათ გამოიჩინეს სიმამაცე, პროფესიონალიზმი, როდესაც გერმანიის საკონსულოზე თავდასხმის დროს მაზარი შარიფში იმოქმედეს ძალიან ოპერატიულად და ამ ქმედებების შედეგად გადაარჩინეს ადამიანების სიცოცხლე. ჩვენ მოვისმინეთ პირადად, როდესაც ვიყავით ნატო შტაბინაში, ნატოს გენერალური მდივნისგან მადლობის სიტყვები, ჩვენ მივიღეთ მადლობის სიტყვები გერმანიის თავდაცვის მინისტრისგან და ყველა ნატოს წევრი ქვეყანა აღიარებს ჩვენს პროფესიონალიზმს. მნიშვნელოვანი მისია შეასრულეს ბალხის პროვინციაში, ქალაქ მაზარი შარიფში. Როგორც მოგიხსენებათ, მათ წარმატებით შეასრულეს ასევე ევაკუაციის ოპერაცია, როდესაც Talibanis Zalema, Taudas Magana Horcieles, Germania Isakonsuluze. Ძალიან მოხარული ვარ, რომ შესაძლებლობა მქონდა დღეს ამ კონტინგენტს მივსალმებოდი. ეს ის კონტინგენტია, რომელმაც 2016 წლის 10 ნოემბერს გერმანიის გენერალურ საკონსულოზე თავდასხმა მოიგერია, როდესაც საკონსულოს თალიბანი დაესხა თავს. მათ ჩემი კოლეგების სიცოცხლე გადაარჩინეს. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ამას ჩვენ არასდროს დავივიწყებთ. მოხარულები ვართ, რომ ასეთი ადამიანების გვერდით ვართ უცხოეთის რთულ მისიებში და ყოველთვის ვენდობით ქართველ ჯარისკაცებს. ამასეულმა ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ადგილმდებარეობაში, უსაფრთხოების განვითარებაში. ერთ-ერთი შემთხვევის დროს მოახდინა საკონსულოზე თავდასხმის დროს პირადი შემადგენლობის ევაკუაცია უსაფრთხო ადგილზე და დაიმსახურა მაღალი შეფასება როგორც ნატოს, ასევე გერმანული ხელმძღვანელობისაგან. დიდი პატივია ჩვენთვის მათ დახვედრა.